ვთქვათ, რომ მეორე მოსმენის რეჟიმში რაღაცეები გავიაროთ და ეს სწორია, რა თქმა უნდა, თავისთავად ესეა კი, მეორე მოსმენის რეჟიმში გავდივართ მუხლობრივად, მაგრამ არის თემები, რომელიც პირველი მოსმენის რეჟიმში ამ კანონმა უნდა მიიღოს ხმები, ხო? თუ ამ კანონმა უნდა მიიღოს ხმები, მაშინ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ამ კანონში სინამდვილეში რა წერია. იმიტომ რომ წეღანას თქვი ხაც გავიმეორებ, თავიდან თქვენითიც დაიწყეთ, ის არის პრინციპულად სხვა რამე, ვიდრე ყველაფერი ის, რაც ამ კანონ პროექტში წერია. ამიტომ ერთგვარად რაღაცა რომ შევაჯამოთ და კონკრეტულად გვიპასუხოთ, იმიტომ რომ სხვანაირად გაუგებარია. ეს კითხვები, რომელიც ისმის ხელიკარასაც კითხულობდა, არის სრულიად ლეგიტიმური. იმიტომ რომ თქვენ როდესაც ამბობთ უმრავლეს შემთხვევებში, რომ გეთანხმებით მართალია ავტორებთან შევაჯერებ, ეს გაუგებარი ხდება ბატონო გეთი. მაშინ საერთოდ რატო გაჩნდა ეს ყველაფერი ამ კანონ პროექტში? თქვენ ხართ ავტორი. შენასაკუთრე სამინისტრო არ აწერია ამ კანონ პროექტს. ჩვენ კი ვიცით სად დაიწერა ეს კანონ პროექტი, მაგრამ თქვენ ხო და იბრალეთ, რომ თქვენ ხართ ავტორები. ამიტომ, როდესაც გეკითხებით, რომ რატომ ბრუნდებით უკან მაკომპრომენტირებელზე, პასუხი იმის შესახებ, რომ გვეთანხმებით, ცოტა გაუგებარია. გაუგებარია, იმიტომ რომ კანონ პროექტში ეს იყო, უბრალოდ კანონში ეს იყო. მერე დიდი ომით, ბრძოლით, ყიჟინით შევცვალეთ და დღეს ვიღაცამ ეს უკან ჩაწერა. და მაშინ არ უნდა გითხრათ, რომ შინაგანსაქმეთა სამინისტრომ დაწერა მოგიტანათ და თქვენ ხელი მოაწერეთ ან ვინმემ სხვამ. მნიშვნელობა არ აქვს. იმან კონტრდაზვერვის სამსახურმა, რა ვიცი მე, ვიღაცა საქართველოს ეს დაწერა. მოგიტანა თქვენ, აი თამნოქალდანმა დაწერა, მოგიტანა და თქვენ ხელი მოაწერეთ და ის შემოიტანეთ პარლამენტში და თუ ეს ესე არ არის და ამას არ ამბობთ, მაშინ უნდა გითხრათ. იმიტომ რომ თქვენ ავტორები სამი ადამიანი, როდესაც წერს კანონპროექტს, ხა მე თამუნამ და ნინომ რო დავწეროთ კანონპროექტი, დარწმუნებული ვარ, რომ სხვადასხვა მუხლებს არ დავწერთ, ხო? დავწერთ ერთად, დავჯდებით იმ დავწერეთ მაგალითად იმ დღეს რეზოლუციის ტექსტი, მე ირაკლი ჩიქოვანმა და თედო ჯაფარიძემ ვიჯექით სამივე ერთად და წერდით სამივე ერთად. და ყველა სიტყვაზე სამივე ერთად ვაგებდით პასუხს. ერთი წუთი წერებოდა. ამიტომ, ხო, არა, გასაგებია, მაგრამ თქვენ რასაც ლაპარაკობთ, ესე არ გამოდის, ამიტომ ძალიან გთხოვთ, მარტივი კითხვებია. თქვენ ამბობთ, აი ხაც თქვით, მოსმენას უნდა ახორცელებდეს შსს. არავინ ამაში არ გეწინააღმდეგებათ. ტექნიკურად მოსმენას დიახ უნდა ახორცელებდეს შსს. ამაზე არავინ არ დაობს. სხვა რამეზე ვლაპარაკობთ ჩვენ, ხო? როგორ, რა პირობებში, რანაირად, ამაზეა ლაპარაკი. თქვენ კანონპროექტში წერია, ზუსტად ისე, როგორც ხდებოდა ამ წლების განმავლობაში. შესაძლებლობა აქვს შინაგანსაქმეთა სამინისტროს, როცა უნდა, რამდენ ხანსაც უნდა, ვისაც უნდა, თქვენს კანონპროექტში ეს ასე წერია. არსაც არც ერთი სიტყვით კანონპროექტში გარდა ტერმინთა განმარტებისა, ორსაფეხურიან სისტემაზე ლაპარაკი არ არის. არსაც არც ერთ მუხლში კანონპროექტში არ წერია არც ინსპექტორის შესახებ კანონში ცვლილებაში, არც ელექტრონული კომუნიკაციის შესახებ კანონში ცვლილებაში, არც ოპერატიულ სამძებრო სამსახურის შესახებ კანონში, არსად არც ერთი სიტყვა ინსპექტორის მხრიდან საკონტროლო გასაღების ხელში ჭერაზე არ წერია. ეს კანონპროექტში არ წერია. ამის ნაცვლად კანონპროექტში წერია სისხლის საპროცესო კოდექსის ცვლილებებში წერია, რომ პროკურორი გასცემს დადგენილებას და მე ეს დადგენილება არსად არ ჩნდება, ანუ არასოდეს ამის შესახებ ინსპექტორმა არაფერი არ იცის, მე ეს მიდის სასამართლოში, მე სასამართლო ან დააკმაყოფილებს ან არა და თუ დააკმაყოფილებს ამ შემთხვევაშიც ის ინსპექტორი ისევ არაფერ შუაში არ არის და მოსამართლე როცა პოსტით ჩააბარებს იმას, მე ინსპექტორი გაიგებს, ეს იყო სწორი. გამოვასწორებთო, ხო თქვა? არა, ხო და არა, ბატონო ვახტანგ, ესე არ არის, რას ნიშნავს გამოვასწორებთ? მთელი იდეა ამ კანონპროექტის, მთელი იდეა მდგომარეობს ამაში. მთელი იდეა კანონპროექტის არის ეს. კომიტეტი გადასულია აზრთა გამოთქმის და არა, აზრს არ გამოთქვა. კითხავსო, რომელშიც ბუნებრივია ნებისმიერი კითხვა თავისთავად აზრს გულისხმობს, ამიტომ მარტივი კითხვა მაქვს. თქვენ თუ ეწინააღმდეგებით ყველაფერ იმას, რაც ახლა მე აქ ჩამოვთვალე და რა წერია ამ კანონპროექტში და მომხრეხართ იმის, რაც თქვენ თავში თქვით, მაშინ ჩვენ აქ უნდა დავასრულოთ განხილვა, იმიტომ რომ თქვენ სრულიად სხვა კანონპროექტზე ლაპარაკობთ. დავჯდეთ ერთად, დავწეროთ ის კანონპროექტი და გავიტანოთ პარლამენტში. იმიტომ რომ ეგ ორივე ერთად არ გამოდის, ბოდიშს გიხდით, დავასრულე. ჩემი კითხვა ეს არის. ყველაფერი ის, რაც თქვენ თქვით შესავალ სიტყვაში, არც ერთი სიტყვით ამ კანონპროექტში არ არის ასახული. არცად არ წერია, რომ ინსპექტორის გარეშე ეს ამბები ვერ მოხდება. მე გთხოვეთ, მიმითითეთ მუხლითქო. მე გთხოვეთ, მიმითითეთ მუხლითქო. ვერ მიმითითეთ მუხლითქო. სხვა ტექსტი მაქვს შემოტანილი. კი, რა თქმა უნდა, სწორი საბეჭდება გაქვს. სხვა ტექსტი გაქვს შემოტანილი. მომესმინათ თუ შეიძლება.